იყო და არა იყო რა. Ara უფრო იყო. Თან დიდი, ვერაგი და გარყვნილი ლოსი, რომელსაც ლეგენდის თანახმად გიგანტური პენისი ეპა. Იგი აბახებდა ყველას განურჩევლად ერისა, სქესისა და თანამდებობისა. Ხალხი საშინელ პირობებში ცხოვრობდა. Როგორი აბა ყოველდღე მოდის ვიღაც თან ლოსი და ძალათობრივად ხმარობს. Მოსახლეობა საგონებელში ჩავარდა. Ბევრი ფიქრისა და ძიების შემდეგ გამოჩნდა მონადირე, რომელიც გარკვეული თანხის სანაცვლოდ ლოს სიცოცხლეს მოუსწრაფებდა. აი დადგა ის დღეც, როცა მონადირე ქალაქში ჩამოვიდა და ლოს ჩაუსაფრდა. უცებ შიშმა აიტანა და თავის დაზღვევა გადაწყვიტა. უკანალში ჩოპი გაიკეთა და გაიფიქრა. ვაი და ლოსი მოვიდეს და ბაირამ თუთუხი საოხრით წამიბილწოსო. Ახლა ვნახოთ, ვინ ვისი ხმარსო. Ამ ფიქრებში იყო გართული მონადირე, როცა უკნიდან ხმა შემოესმა. Добрый вечер.